რომელი ხის ჯიში მოგწონს, თუ საშენ კითხავ მოემზადე. ანუ შესახედავად შეშად თუ რას მეკითხები? შეშად ნებისმიერი ხე ვარ გაერთი ორის გარდა და ისე გეკითხები, აი ვიზუალურად წაბლი. წაბლის ხე მოგწონს, თუმცა? მე ალბათ ალუბალი და ნუში. ალუბალი და ნუში. მე ხე რომელიც მომწონს, პატარა ლექსიც არსებობს, აი კაცი რა კაცია, კაცია თუ აკაციაო. მოკეთ აკაცია მომწონს, მაგრამ რატომ ვიკითხე? მსოფლიოს ხეების ჯიშების საუკეთესო. აი ეს ვგიჟდები აი ამაზე, ხო შენს უკან რო არის, უბრალოდ არ ვიცი რა ხქვია. ამას მიმოზა ხქვია. რატოა ჩვენეთ ახლა ეს მიმოზა და რატო ვიკითხეთ? ეს შედგა მსოფლიოში საუკეთესო და ყველაზე დიდებული ხეების სია. სადაც არც მეტი არც ნაკლები კანადურ, იაპონურ, გერმანულ, ბრაზილიური ხეებს შორის მოხდა ქართული და კონკრეტულად აფხაზური მიმოზა. მას ასე ქვია აფხაზური მიმოზა. მოდით ფოტოები დავეწყოთ, ნახოთ რომელი გავიდა პირველ ადგილზე. აი თქვენ ახლა კადრში ხედავთ, ეს არის კანადური 125 წლის როდოდედრონი, ასე ქვია ამ ხეს, რომელიც პირველ ადგილზე მოხდა. კომისია, რომელმაც ეს სია შეადგინა, შედიოდნენ არქიტექტორები, ლანდშაფტის დიზაინერები, ბუნების დამცველები, გარემოს დაცვის უწყების სამსახურები და ასე შემდეგ და ასე ვთქვათ კომპეტენტური სია, ესე არა რაღაცა საიტის მიერ მოგონილი. მოკლედ, მეორე ფოტო ნახოთ. ეს გახლავთ მექსიკაში ჟაკარანდა, ასე ქვია ამ ხეს და გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზია, იშვიათი ჯიშია ამ ქვეყნისთვის. და მესამე ადგილზე გავიდა საქართველოს აფხაზური მიმოზა. ნახეთ რა ლამაზია. მე ვფიქრობ, რომ პირველ კონკრეტულად სათხარობს ახლა ეს ხე აფხაზეთის ტერიტორიაზეა. აფხაზეთის სამეგრელოშიც არის, დასავლეთ საქართველოშია უფრო, სამეგრელოშიც მაგალითად ჩემთან სახლში მაგშოს. თედა რა ლამაზია, ესეთი არც მინახავს. ხო, მეც არ მინახავს. ასე მოვიტყვები, რომ აი ესეთი მინახავს, ასეთი დიდი და ძალიან ნახავებული კი და ძალიან ლამაზია. როგორც კადრიდან ხედავთ, ქუჩაშია ეს მიმოზა გადაღებული. მოკლედ, ეს მეოთხე ფოტოა, ანუ მეოთხე ადგილზე გასული ხე, იაპონია. 154 წლის გლიცინიაა ეს ხე. და ეს ბუნებრივი გლიცინია. ალბათ უნდა მომხდარიყო, რა თქმა უნდა, იმდენად ვიზუალურად ლამაზია, ნახატი გობელენივით არის. მეხუთე ადგილზე გავიდა ახალზელანდიური ხე. ეს არის ქარის დამუშავებული ხეები, ასე ქვია ამას. და ასე დარჩნენ? და ასეც დარჩნენ, კი. საინტერესო. მეექვსე ადგილზე გავიდა იაპონური ნეკერჩხალი, ორეგონი, ასე ქვია. ფერების ნახეთ როგორია. მეშვიდე ადგილზე გავიდა ასევე ორეგონი, ხავსით დაფარული ხე, მთლიანად ხავსით არის დაფარული წელიწადის ყველა სეზონზე. ეს შემდეგ ცოტა საშიშია და რაღაცა იმას გქოს. მერვე ადგილი ეს არის გერმანია, აყვავებული ალუბალი. ასე გამოიყურება ხეივანი. კი ბატონო. სამხრეთ კაროლინა მუხა. აი ესე გამოიყურება მუხა, რომელიც მეცხრე ადგილზე გავიდა სამხრეთ კაროლინაში და მას ეტყობა, რომ ასაკითაც საკმაოდ დიდია, მაგრამ კარგად არის გაშლილი, ასე ვთქვათ. მეათე ადგილი ეს არის ბრაზილია, სამეფო დელონიქსი, ასე ქვია ამ ხეს. წარმოვიდგენი ამას რა სურნელი ექნება. ეს ყვავილებით ცოტათი მაგონებს ფერით და მოცულობით ბროწეულის. ბროწეულის ყვავილებს, კი ბატონო. მეათე ადგილი ეს არის იემენი, დრაკონის ხე. ვარა ლამაზია. ეს ხელოვნურად გამოყვანილი ჯიშია გოდორზე. ასეთები ხო გიცი ჩვენ ჯუჯახეებიც რო იყიდება დეკორატიულები. ხო, მაგრამ ეს დიდია. კი, ეს დიდია მასშტაბითაც დიდია. შემდეგი ხე ეს არის ეკვადორი, ცისარტყელა ევკალიპტი. აუ, რა ლამაზი. ესე ძალიან ლამაზი. და კიდევ იყო ერთი სამხრეთ აფრიკული ჟაკარა და ისე ძალიან ლამაზია, სია გრძელდებოდა დაახლოებით 20 არის, მაგრამ ნუ ყოველას ვერ მოვასწრებდით, ამიტომ გაჩვენეთ. ანუ წაბლი არ მოხდა, ხო? წაბლი არ მოხდა, მუხა მოხდა კი. რომ არა, ალუბალი და ალუბალი და მოხდა. და მიმოზა, რომელიც ხო არ გამახსენდა სამწუხაროდ, თუმცა რო ამარჩევინო ამ სამშორის ვერ ვიტყვი მიმოზა ნაკლებად. მაგრამ განსაკუთრებით რატომაც აღვნიშნეთ ეხა ის გარდა იმისა, რომ ყველა ხე ბუნებრივია ლამაზია, იმიტომ რომ აი ეს ჩვენი აფხაზური მიმოზა, აფხაზური მიმოზა, მესამე ადგილზე რომ მოექცა, ეს იყო აქ ყველაზე მნიშვნელოვანი.